ჩემი ამბავი ასეთია. მე შიდა ქართლი, საქართველოს გული ვარ. აქ ჩემ ხელებში იკარგებოდა საქართველოს ისტორია. აქ დაიწერა აიია. ბევრი ცდილობდა ჩემს გადაჯიშებას, მაგრამ მე მაინც დავრჩი. საქართველოში ციხესიმაგრე, თავდაცვა, ერთიანობა და სახლიანობა. ჩვენ, სამ მეგობარს, სოფელ ლამისყანაგან, გსურთ ჩვენი მხარის შესახებ მოგიცხროთ. ჯამბაგურ ორბელიანის სასახლე ერთი დიდი თავგადასავალია. ამ სახლთან დამარცხდა აღა მაჰმად ხანის მოწინავე რაზმი. სწორედ აქ გახსნა მარიამ ჯამბაგურ ორბელიანმა ერთ-ერთი პირველი დაწყებითი სკოლა. აქ ამ ეზოში დაიდგა საქართველოში პირველი ნაძვის ხე. ლამისყანას ერთი განსაკუთრებული სიყვარულის ისტორიაც უკავშირდება. უდიდესი ქართველი შემოქმედი დავით გურამიშვილის მოტაცებისა და ტყვით გაყიდვის ამბავი. ლამისყანაში თითქოს ყველა ქვას, ყველა სახლს გამორჩეული ისტორია აქვს. ჩვენც აქ დაბადებულ და გაზრდილ ბავშვებს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა გვაქვს ჩვენი წინაპრების წინაშე. თბილისიდან 50 კილომეტრით დაშორებულ ამ ულამაზეს სოფელში ახალი ისტორია ჩვენი დასაწერია. ჩემი ამბავი ასეთია. მე საქართველოს გული ვარ. ქართული ენა მე შემოვინახე. 7000 წლის წინ მე აქ ცხოვრობდი. ჩემმა მშობლებმა, თარგამოსის ძემ, უფლოსმა აქ დაიდო პირველი ქვისტახტი. აქ ჩამოჯდა ქართველთა განმანათლებელი წმინდა ნინოს სულის მოსათქმელად. და ამ მინდვრებიდან დაიძრა წმინდა ქალწული კერპების შესამოსრავად. მე, მურვან ყურს შემოსევისგან იავარქმნილი, ფერფლისაგან ავსდექი, როგორც ფენიქსი და აქ, ამ სოფელში დაიწყო ჩემი დაავადებული სამშობლოს გაწმენდა. აქ, ამ სოფელში დავით აღმაშენებელმა რუის ურბნესის კრება მოიწვია. ჩემი ამბავი ასეთია. მე საქართველოს გული ვარ. ჩემთან ინახავდნენ რწმენას, როგორც ყველაზე ძვირფას საუნჯეს. მე ვიყავი გაუტეხელი და დაუმორჩილებელი. მე ვარ და ვიქნები ასეთი. ჩემში არ რწმენაც, იმედიც და სიყვარულიც. მე გავაჩინე თქვენი გმირები. მე გაგიზარდეთ ისინი ქვეყნის დარაჯებად. მე ვარ პური და მე ვარ ღვინო მშიერისა და მწყურვალისთვის. ყველაფერი გრანდიოზული მცირედით იწყება. საქართველოს ამ პატარა სოფელს დიდი ისტორია აქვს და მე ამ ისტორიას საკუთარ წიგნში მოგიყვებით. განგება მინება, რომ საქართველოს გამორჩეულდა უდიდეს მეფეს ვახტანგ გორგასალს სწორედ აქ, ნიქოსში, მეხუთე საუკუნეში აეშენებინა ქრისტიანული ტაძარი, რომლის საკურთხეველშიც წმინდა რაჟდენ მოწამის ნეშტიც განისვენებს, რომელიც კერპთაყვანის მცემლებმა ჯვარზე რწმენისთვის გააკრეს. მეფე ვახტანგს წმინდა მოწამე აქ, ნიქოსში გადმოუსვენებია და ეს პატარა ეკლესიაც საეპისკოპოსო ტაძრად დაუდგენია. ამის მერე ნიქოს თითქოს გმირის მანტია შემოასხეს და დღემდე ამ მიწაზე გმირები იბადებიან. ამ სოფელმა საქართველოს აჩუქა შეურიგებლობისა და სიმართლისათვის ბრძოლის სასულიერო და საერო მაგალითები. აქ ბავშვობაში, როგორც ერთი პატარა სოფლის ბიჭი, მდინარის პირას დარბოდა უდიდესი ქართველი მღვდელმოწამე, კათოლიკოს პატრიარქი კირიონ საძაგლიშვილი, ღვთაების მონასტერში მოხანათურად მოკლული საქართველოს იმედი და ძალა.
მაგრამ ტერმა არ იცის, რომ ქართული გენი უნიკალურია. როდესაც ერთ კოლორტს მოჭრი, ათია მოიყრის და ახალ ყვავილობისას გაათმაგებულად ზურნელოვანი ხდება. აქ ჩემი მავთულ ხლართებით შემოღობილი სოფლის შუაგულში, სადაც 100 მეტრის მოშორებით მტრის ჯარი დგას, ამერიკიდან დაბრუნებულმა გიორგი მჭედლიძემ ბაღი გააშენა. ომისთვისა და გახლიჩისთვის გაკეთებულ ეკლიან მავთულს გიორგი ღობედი ღენებს. აქ ამ სოფელში მალე საქართველოს საუკეთესო დასასვენებელი ადგილი გვექნება, რადგან ასეთი აღმერთის ნებაც და სურვილიც დიდი საქმისათვის ემიგრანტსაც კი დააბრუნებს საკუთარ მიწაზე. მე ჩემი ქმრის საომარ ჩაფხუჭი ყვავილი გავახარე და ასე ვცდილობ დავანახო მსოფლიოს, რომ ჩვენ მშვიდობიანი ხალხი ვართ. ჩვენ გვაქვს გამორჩეული ღვინო და წყალი, კულინარია და ტრადიციები, ჯანსაღი საკვები და ჰაერი. ნიქოსში ყოველ წელს საერთაშორისო ანიმაციური ფესტივალი იმართება და სტუმრები მთელი მსოფლიოდან ვსტუმრობენ. ეს ჩემი სოფელი ნიქოზია, მოხუცის ხელის გულივით მრავლის მნახველი და ბავშვის თვალებივით უბიძო. და მზე აქედან შორს ჩადის. როგორც ყველა ძველ ხალხს, არც მე მეშინია სიახლის. ტრადიციას კი გულში ვიკრავ და ვუფრთხილდები. აქ ჩემ ხელის გულზე იკვეთებოდნენ დიდი ცივილიზაციები. მოჰქონდათ და მიჰქონდათ, მე კი ურჩებოდი ურღევად და ცოცხალი და ამ ხელით ქარგავდი ჩემს ისტორიას და ლეგენდებს. სურამისა ციხეო სურვილითა გნახეო, ჩემი ზურაბ მანდარის კარგად შემინახეო. საოცარი რამაა ლეგენდები. სინამდვილისა და გამონაგონის ზღვარზე მოსიარულე ზეპირსიტყვიერების ეს თხრობითი ჟანრი მთელს ცივილიზებულ სამყაროში იყო გავრცელებული. ბუნებრივია, ცივილიზაციის ერთ-ერთი აკვანი, როგორიც საქართველო, არ სამხრივ იქნებოდა გამონაკლისი. მე ხაშურელი ვარ და მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება ამ ლეგენდების გასასვლელს მინდა მიუძღვნა. სურამის ციხის ლეგენდა კონკრეტული დროის ნაყოფია. როგორც ჩანს, ქვეყანას დასჭირდა სიყვარულისა და ღალატის, შურისძიებისა და თავგანწირვის ამბავი შეექმნა. ციხის კედლებში საკუთარი ნებით ჩაკირული ადამიანის ამბავი ჩემი ქვეყნის ისტორია და მეამ ისტორიის გასასვლელზე მინდა ვიმუშაო. შემთხვევითი არაა, რომ სურამის ციხის ლეგენდა შიდა ქართლში დაიბადა. რეგიონში, რომელიც ყოველთვის ქვეყნის ერთიანობის იდეით გამოდიოდა და გამაერთიანებლის ფუნქციას ტვირთულობდა. ეს ციხე და ეს მხარე იმ იდეალების სიმბოლოა, რომლისთვისაც ნამდვილად ღირს თავგანწირვა. ყოველი მეტრი მოვლილი მაქვს ჩემს რაიონში. ხაშური ზოგისთვის მხოლოდ გზაგასაყარია, ზოგისთვის ადგილობრივი რეწვის ადგილი. ბევრი ისე ჩაულის ხოლმე აქაურობას ვერ სამჩნევს იმ სილამაზეს, რაც ჩემი ქალაქის ირგვლივ ბუნებას მოუგროვებია. დედამიწის ამ უმცირეს მონაკვეთზე ცხოვრება ჩემთვის სასჯელი არასოდეს ყოფილა. ვიზრდები და ვცდილობ გამვითარდე ჩემ ხარესთან ერთად. აქ ჩემ კუთხეში მინდა მივახციო მთავარს და ავიხდინო ოცნება. დავანახო მსოფლიოს ჩემი სახლი, რომელიც შეიძლება არც თუ ისე მდიდრულია, მაგრამ განსხვავდება, თავისი ხასიათი აქვს, გამორჩეულია. სუფთა და გემრიელი წყლები, ჯანსაღი და მსუბუქი ღვინო, ნატურალური ხილისწვენი და საკვები. ეს შიდა ქართლის სავიზიტო ბარათია. ხაშურში, ზემო სერზე, მალე საქართველოს ერთიანობის კიდევ ერთი სიმბოლო, ახალი ბანა აშენდება, რომელიც საგანმანათლებლო კულტურული და საზოგადოებრივი ცენტრის ფუნქციას შეითავსებს. აქ შესაძლებელი იქნება მუზეუმის დათვალიერება, ხალხური რეწვისა და კულინარიულ მასტერკლასებზე დასწრება, უბრალოდ დასვენება. ეს ადგილი წიწვოვან ტყესთან სიახლოვის გამო განსაკუთრებული სამკურნალო თვისებებით გამოირჩევა და სულ რაღაც 2 კილომეტრშია სურამის ციხისგან. ჩემი მხარე ჩემი სიამაყეა და ის თქვენც აუცილებლად უნდა დაათვალიეროთ. მე ვარ ცისკარი და მე ვარ იმედი.
მე ვარ ახალი ბანა. ჩემ სირგულიო საქართველოს.